Mauri იყო ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისთან დაკავებულია ხუთი სამოქალაქო აქტივისტი. Მოძრაობა საქართველოსთვის წევრებსა და სამართალდამცველებს შორის სიტუაცია მას შემდეგ დაიძაბა, რაც აქტივისტებმა პარტიის წევრებთან შეხვედრა მოითხოვეს, რაზეც უარი მიიღეს. Აქციის მონაწილეები დღეს ხუთდღიანი კარანტინის მოხსნას ითხოვდნენ, რის გამოც გზის სავალ ნაწილზე წარწერების გაკეთებაც გადაწყვიტეს, რასაც ფიზიკური დაპირისპირება და დაკავებები მოხვა. Სამოქალაქო აქტივისტები სამართალდამცველებს ძალის გადამეტებაში ადანაშაულებენ. Სწორედ ამიტომ მათ ქართული ოცნების ცენტრალური ოფისიდან სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის შენობასთან გადაინაცვლეს, რათა პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტების თაობაზე ინფორმაცია მიეწოდებინათ. Გვაქვს კონსტიტუციურად უფლება გავაკეთოთ გზის სავალ ნაწილზე წარწერები, ამას კანონი არ გვიკრძალავს და სწორედ ის არის კანონდარღვევა, რასაც ეხლა პოლიცია ჩადიოდა, ხო, რამდენიმე წუთის უკან. Არავითარ შემთხვევაში ეს დიდხანს არ გასტანს, ეს იფეთქებს და აუცილებლად ძალიან ცუდად შემოუბრუნდება თელ ქართულ ოცნებას და თელ შინაგან საქმეთა სამინისტროს. პოლიცია ძალადობს სამოქალაქო აქტივისტებზე, რომლებიც მშვიდობიანად გამოხატავენ თავის პროტესტს, ხო? Მე მინდა ვთქვა, რომ გიორგი მუმლაძეზე ეს ბოლო ხანია არის განსაკუთრებული ფიზიკურად უსწორდება შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები და დღეს ყველა ნახა ეკრანებიდან, როგორ ურტყავდა კრიმინალური პოლიციის თანამშრომელი გიორგი მულნაძეს. ეს არის სამარცხინო რეჟიმის სახე, იმის მაგვრად რისთვის მოვედი დღეს აქ, რომ ხუთდღიანი კარანტინი გაუქმდეს და ადამიანებს საშუალება მიეცათ, რომ ელემენტალურ სურსათზე გადმოვიდნენ ხოლმე ჩვენი გალელი თანამოქალაქეები. სახელმწიფო ინსპექტორთან მოვითხოვთ შეხვედრას, რომ ეს ადამიანები, რომლებიც ძალადობენ სისტემატურად აქტივისტებზე, ეს ადამიანები დააკავონ, დაუყოვნებლივ, თორე იქ გაუშლით კარვებს. გადაამედა თუ არა პოლიციამ უფლება მოსილებას და ჰქონდა თუ არა ადგილი სამართალდამცველებს წავების მხრიდან აქტივისტებზე ფიზიკურ ანგარიშსწორებას. სამოქალაქო აქტივისტები ახლა სახელმწიფო ინსპექტორის გადაწყვეტილების მოლოდინში არიან. ისინი ლონდა თოლორაიას წარმომადგენელს შეხვდნენ და პოლიციის მხრიდან მათზე ძალადობასთან დაკავშირებით ეფექტური გამოძიება მოითხოვეს. ისინი ამბობენ, რომ სამოქალაქო აქტივისტებზე განსხვავებული აზრის გამო პოლიციის მხრიდან ძალადობამ სისტემატიური ხასიათი მიიღო. Ის რომ ჩვენს აქტივისტებზე დღეს ფიზიკურ ანგარიშსწორებას ჰქონდა ადგილი, პასუხისგებელი არის ეს უცხება, რომ მათ სათანადო დროულად და ეფექტურად ვერ გამოიძია ეს საქმე. Და მე ჩვენები და კადრები, სადაც გიორგი მუმლაძეს სცემენ და ეს კადრები არის თუ არა საკმარისი იმისთვის, რომ ადამიანი დღეს მინიმუმ არ მუშაობდეს პოლიციაში. დავსვი კითხვა, რომ ჩვენ დღეს ხვალ გვექნება აქცია და კვლავ რო განმეორდა ამ შემთხვევაში პასუხისგებელი აიქნებიან ეს ადამიანები და ისინი ნებსით თუ უნებლიეთ უშვენებენ ჩვენზე ძალადობას.